Կանաչյուղը կեսամեպի։ Այս փիարուլա դավից է քուադրե, սպաշուլա դրե։ Փիարուլա։ Արա։ Դավից մի մգոնիա ძალიან փիարուլա դավից։ Մեծ սպանիա და քրիստինեմ գտხვა რომ მე დავიწყე, ფაცა დაიწყვერო აჩიკოდა։ მე გქხვე რომ გვანცა დაიწყე. მე და გვანცა გითხოვთ დღეს დრო დროის უდეს ნაცეს თქვენ. მოკეთ მე არ მინდა რომ ჩვენს აუდიტორიას წავართვათ დრო, იმიტომ რომ დღეს ძალიან საჭირო ინფორმაცია უნდა შეიტყვან. მეც მყავს გარშემო ადამიანები, მშობლები, რომლებსაც ყავთ აბიტურიენტი შვილები და თვითონ სიახლეს აი ძალიან დიდი გულისყურით ელოდებიან, იმიტომ რომ დიმაშენც ხო? მე მოვაც, მაგრამ კი ეს არის ის ეტაპი. ეს არის ის ეტაპი მათ ცხოვრებაში, რადგანაც შეცდომების დაშვების უფლება ძალიან ცოტა, თუნდაც შენი პროფესიის არჩევის, თუ სხვადასხვა გამოცდების არჩევის დროს გჭირდება მაქსიმალური ინფორმაცია, რომელსაც როგორც წესი ყოველთვის ძალიან ამომწურავად გვაძლევენ ჩვენი რესპონდენტები, რომლებიც დღესაც გვესტუმნენ და ძალიან ბევრი კითხვა დაგვიკრიბა. კი ბატონო, მოდი ბარი მოვიწვიოთ ჩვენი სტუმრები, მაიამი მინოშვილი, გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და სოფო დოლიძე, ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი. მოგძანდით. გამარჯობა, მოგესალმებით. კეთილი იყოს ამ წელს. გამარჯობა. გამარჯობა. საი. საი გაცნებათ. ჩემი დაკვირვებით, როდესაც მშობლები და აბიტურიენტები იგებენ, რომ რაღაცა ცვლილებები შედის, აუცილებლად ელოდებიან ქართულებულს, დამძიმებულს, რაღაცა ბევრი იმით დატვირთულს. პრობლემები ძალიან დაგხვეულია. ქართულიდან ეტა, ხო? გონია კი, მაგრამ მე ხომ მგონია, რომ რაღაც ძალიან სირთულე უნდა მოგვიყვეთ, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაფერი ეს რთულია და ეხა მოდი მარტივად. აგვიხსენით. ძალიან მადლობა მოგიყვებით. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, იმიტომ რომ მე თქვენთან სტუმრობა ძალიან მიყვარს. დიდი მადლობა. დავიწყებ სიახლეებით, სოფო ალბათ უფრო მეტად ზოგადუნარებზე ისაუბრებს, თუმცა ის სიახლეს მხოლოდ ზოგადუნარებს არ ეხება, მოდი ესე ვთქვა. პირველი გახლავთ ის, რომ არჩევითი საგნების ნუსხაში დავამატეთ ხელოვნების გამოცდა. ეს ნებაყოფლობითია და ბუნებრივი შეთავაზება პირველ რიგში უმაღლეს სასწავლებლებისთვის არის, მათ უნდა გადაწყვიტონ, ჭირდება თუ არა კონკრეტულ მიმართულებაზე ხელოვნების გამოცდა, გამოაცხადონ აუცილებელ გამოცდად, მეოთხე გამოცდად და ბუნებრივი ასეთ შემთხვევაში მოუწევს აბიტურიენტს ხელოვნების გამოცდა. ბუნებრივია, ნებაყოფლობითია, ისე ვიმეორებ, არსებობს ხელოვნება ცოდნეობის, თეატრცოდნეობის ფაკულტეტები, რომელთათვისაც გაცილებით უფრო ადეკვატურია ბუნებრივია ხელოვნების გამოცდის მოთხოვნა, ვიდრე თუნდაც იგივე ისტორიის თუ გეოგრაფიის, როგორც აქამდე იყო. ასე რომ მე მგონი ძალიან მარტივი და კარგი შეთავაზებაა ჩემი აზრით პირველ რიგში უმაღლეს სასწავლებლებისთვის და ბუნებრივი აბიტურიენტებისთვის. რამგანაპირობა ქალთონა ვთქვა, თან ხო ხნა ფიქრია და რამგანაპირობა ეს გადაწყვეტილება? იცით, პირველი ის არის მოთხოვნა იყო ონ პასიური, მოდი ეს ვთქვა. პირველი რა თქმა უნდა არის ის, რომ ეს საგანი არის სავალდებულო ეროვნული სასწავლო გეგმით, სავალდებულო საგნად ისწავლება სკოლებში, ეს ერთი და მეორე, თქვენ ვერ დამისახელებთ ქვეყანას, სადაც მეტად თუ ნაკლებად ნორმალურად არის ორგანიზებული განათლების სისტემა, საშუალო საფეხურს გულისხმობ ამ შემთხვევაში, სადაც მართლა ძალიან სერიოზული და სათანადო ყურადღება არ ექცევა ამ დისციპლინის სწავლებას. სასწავლებლებს ისედაც ხომ მიგულისხმობოდა თქვათ შიდა გამოცდის ჩატარება აბიტურიენტებისთვის? ეს არის მხოლოდ და მხოლოდ საშემსრულებლო ფაკულტეტებზე, თუმცა შემოქმედებით უმაღლეს სასწავლებლებს ისეთი ფაკულტეტებიც აქვთ, სადაც არ არის შემოქმედებითი ტური და თეატრცოდნეობა მაგალითად. მე ვიცი მაგალითად სამხატვრო აკადემიაში და თეატრალურ უნივერსიტეტშიც ეს შიდა ტურები ყოველთვის ყოველთვის. არა, ყველა ფაკულტეტზე არ არის, ბუნებრივი არ არის, არის ისეთი ფაკულტეტები, სადაც ჩვეულებრივ კონკურსში ღებულობენ აბიტურიენტები მონაწილეობას და 4 გამოცდა აქვთ ჩასაბარებელი. აი ესეთ შემთხვევაში ამ უმაღლეს სასწავლებლებსაც უწევდათ იმ ჩამონათვალიდან, ну, ისტორიის შერჩევა დაუშვათ. მიახლოებული. კი ბატონო, და ახლა უკვე აქ შესაძლებლობა ხელოვნება აირჩიონ. მეორე სიახლე ეხება უცხოენის გამოცდას და უცხოენის გამოცდაზე სხვათა შორის ამაზე ბევრს საუბრობდით და ფიქრობდით, აი ამ 10 წლის განმავლობაში, მე-10 წელია უკვე ვატარებთ ერთიან ეროვნულ გამოცდებს და გარკვეულწილად ვიზიარებდით ოპონენტების შენიშვნას იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი გამოცდა არ იყოს სრულყოფილი იმდენად, რამდენადაც 4 ძირითადი კომპეტენციიდან წერა, კითხვა, მოსმენა და მეტყველება ფასდებოდა მხოლოდ წერა და კითხვა და ჩვენ გვესმის ამის მიზეზი.
თუნდაც იმის მიზეზი, რომ ყველაზე დაბალია ბარიერი უცხოენის გამოცდაზე, დენად რამდენადაც განსაკუთრებით რეგიონებში სათანადოდ არ არის უზრუნველყოფილი უცხოენის სწავლება. Მაგრამ რა თქმა უნდა არ იქნებოდა სწორი ჩვენ ამისთვის არ მიგვექცია საერთოდ ყურადღება და დაგვეტოვებინა მხოლოდ და მხოლოდ ეს ორი კომპეტენცია ჩვენ საგამოცდო ტესტში. მითუმეტეს, როდესაც ეხლა უკვე სახელმძღვანელო უცხოენაში ვერ მიიღებს გრიფს, თუ მას მოსმენის ნაწილი არ ახლავს თან. ასე რომ ვალდებულება აქვთ სკოლებს გამოიყენონ აუცილებლად ეს ნაწილი ეროვნულ სასწავლო გეგმაში 4-ვე ნაწილს თანაბარი წონა აქვს, ასე ვთქვათ, და თანაბრად მნიშვნელოვანია. მხოლოდ უცხოენის გამოცდაში დაემატა და თან ძალიან ძალიან გამარტივებული ფორმით იმდენად რამდენადაც პირველი წელია ამ სიახლისთვის. ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ 10 წუთიანი ნაწილი, ამით დაიწყება გამოცდა. ეს რომ წარმოვიდგინოთ 100 ქულიანია ტესტი და მხოლოდ და მხოლოდ 8 ქულა ამისთვის გამოყოფილი, მეტი არა. რაც მე თუ მკითხავთ, როდესაც ვითარება გამოსწორდება, ბუნებრივია, წონა გაიზრდება, მოსმენის ნაწილი და არ არის სწორი, ესეთი მცირე წილი ქონდეს. ხო, ეს გულისხმობს, რომ ყველა მოსწავლეს რაღაც მინიმალური წონა მაინც ექნება, ყველას აბსოლუტურად სკოლიდან გამოსულ. ეს არის საუბარი იმაზე, რომ ძალიან მარტივი ტექსტი უნდა მოისმინოს, მოკლე ძალიან, სულ 10 წუთი დაჭირდებათ იმისთვის, რომ შეასრულონ მოსმენის დავალება, შემდეგ უკვე გააგრძელებთ წერას. ანუ გამოსვლაზე შედის ისმეს ტესტი, ალბათ იქ კონკრეტულად ტექსტია, ძალიან მოკლე ტექსტი და შემდეგ კითხვა, ტექსტთან დაკავშირებული კითხვა, რამდენად გაიგო მოსმენილის გააზრება მოგეთესება. და ნუ აი ამ კითხვას უნდა უპასუხოს. ერთ ტექსტს ისმენს ორჯერ, ანუ ერთხელ მოისმენს, შემდეგ პაუზა, შეუძლია პასუხი გასცეს, შემდეგ კიდევ მეორეჯერ მოისმენს და კიდევ კარგად დააკვირდება, სწორად ამოიჩია თუ არა პასუხი. ანუ ისე ვიმეორებ, ის ტექსტი რაც იქნება და ტექსტები რაც იქნება გამოყენებული საგამოცდოდ, იქნება უფრო მარტივი ვიდრე სახელმძღვანელოში ამოცემული, იმიტომ რომ პირველი წელია. ამას დაეთმობა მაქსიმუმ 10 წუთი მეტი არ დაჭირდება აბიტურიენტს, იქნება 8 ქულიანი და აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, რომ აბიტურიენტებისთვის ეს ნამდვილად არ იქნება არანაირი ბარიერი. დროც ემატება, ბუნებრივია, დროც გაიზრდება ამის გამო. ასე რომ დროთა განმავლობაში ბუნებრივია, შემდეგ აბიტურიენტებს უკვე მოუწევთ ცოტა უფრო სერიოზული დავალებების შესრულება, ვიდრე ეს იქნება წელს. თუ იგეგმება რაიმე ცვლილება ზოგადი უნარების გამოცდასთან? აი ახლა სანამ ზოგად უნარებზე გადავალთ, მე ამას ხაზი მინდა გაუსვა. აი სიახლე, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ზოგად უნარებს არ ეხება მხოლოდ. ეს ეხება ყველა იმ გამოცდას, სადაც ტესტის რამდენიმე ვარიანტია გამოყენებული. ეს არის ქართული ენა და ლიტერატურა, ეს იქნება დაუშვათ ისტორია, მათემატიკა და რა თქმა უნდა ბუნებრივი ასეთ შემთხვევაში ზოგადი უნარები. ამ თუ არ ვწდები ა, ბ, რაღაც ესეთ იყო ხო დაყოფილი ტესტის ვარიანტები. რამდენი პირველი ვარიანტი? 4 ვარიანტია, როგორც წესი, გამოიყენება ქართულ ენასა და ლიტერატურაში და ზოგად უნარებში. სხვაგან 3 ვარიანტი გვაქვს მაგალითად უცხოენაში, მაგრამ ის სიახლე, რასაც თავაზობთ აბიტურიენტებს, ისე ვიმეორებ, არ ეხება მხოლოდ ზოგად უნარებს, ეხება ყველა ასეთ გამოცდას და ეხლა ზოგად უნარებთან. იმიტომ რომ ზოგად უნარების გამოცდისთვის ყველა უნდა მოემზადოს, იმიტომ რომ ყველა აბარებს ამ გამოცდას, ყველა აბიტურიენტი აბარებს ამ გამოცდას საავადმყოფო წესით. მოგესალმებით პირველ რიგში, პირველად ვთქვათ თქვენ სტუდიაში ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვეცა საშუალება, რომ ინფორმირება მოვახდინოთ ჩვენი აბიტურიენტების სიახლეების შესახებ. იმ ზოგად სიახლეს, რაც მარტო უნარებს არ ეხება, რამე სხვა გამოცდებსაც, რაც მაინც თქვა, მოგახსენებთ ესეთი ვითარება გვაქვს ჩვენ წლების განმავლობაში მინიმალური კომპეტენციის ზღვარს, რომელსაც გადაлахავთ აბიტურიენტი იმისთვის, რომ დარჩენილიყო საგრანტო თუ ჩასარიცხ კონკურსში, ამასთან ფაკულტეტზე ჩასარიცხ კონკურსში, განსაზღვრავდით ნედლი ქულით. ანუ დავუშვათ 21 ქულა უნარებში იყო ის ქულა, რომელსაც უნდა დააგროვებინ აბიტურიენტს იმისათვის, რომ გადაელახა მინიმალური კომპეტენციის ბარიერი და განაგრძო, არ ჩაჭრილიყო და განაგრძო კონკურსში მონაწილეობა. ეს 21 ქულა ნებისმიერ ვარიანტში უნდა დააგროვებინა, პირველ ვარიანტს დაწერდა, მეორეს, მესამეს თუ მეოთხეს, აუცილებლად უნდა 21 ქულა დააგროვებინა. ანუ მიზეზი ამისა ის იყო, რომ ყველა ტესტში 4-ვე ვარიანტში ყველა დავალება ზოგადი უნარების ტესტში არჩევით პასუხიანი. ეს ნიშნავს, რომ ალბათობა იმის, რომ შემთხვევით
პასუხების შემოხაზვით გადაელახა ეს კარიერი, ხო? იყო საკმაოდ მაღალი, ხო, დაახლოებით არის 25-25%, იმიტომ რომ ხან 5 დავალება გვაქვს, ხან 4 და დაახლოებით. და რამე 25% იყო კომპეტენციის. ხო. რეალურად ეს კომპეტენციის გვარს, ხო, ემთხვევა და მოვტყდე. გასაგებია უკვე. ხო, და როდესაც გავანალიზეთ შედეგები, ვნახეთ რომ მაინც მცხად ესე გარტყმა მისაცვის არ მუშაობენ ჩვენი აბიტურიენტები, მაინც ცდილობენ თავის უნარების ხარჯზე გადაახვან მინიმალური კომპეტენციის ზღვარი და ეს ყოველთვის ასე არ არის თქო ეს ალბათობა საერთო. კი, მაგრამ როდესაც თქვა დრო არ ყოფნის გამოცდისთვის, მე ცდილობ უბრალოდ შემოხაზო და შეიძლება გაგიმართო. იცით რა, ასეთი შემთხვევითი გამოცნობა რაღაც დროს გამართლებული არის კიდეც, მაგრამ ჩვენ ახლა ვაპარაკობთ იმ სეგმენტზე, ასე ვთქვათ, როდესაც ჩვენ მხოლოდ 20 ქულას ვაგროვთ 80-დან და არა უფრო მაღალს, თუ როდესაც ჩვენ ვიმუშავეთ ტესტზე 3 საათის განმავლობაში, დავაგროვოთ ქულათა გარკვეული რაოდენობა ჩვენი უნარების ხარჯზე და ბოლოს უკვე მე-3 საათის ბოლოს დრო არ ყოფნის და რამდენიმე დავალების წაკითხვა ვერ მოასწარეთ, ან მოასწარეთ წაკითხვა ზუსტად არ ვიცით პასუხი და გამოვრიცხეთ, დავუშვათ 2 და დანარჩენი 2-დან შემთხვევით შემოხაზეთ, ეს გამართლებულიც არის ნამდვილად, მაგრამ როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ 80 დავადებული და მხოლოდ 21 უნდა დავაგროვო, ეს არის ჩემი მიზანი და ამიტომ შემიძლია შემთხვევით გავაკეთო ეს. ამის ალბათობა რომ შემთხვევით 21 ქულა დაგროვინოთ აბიტურიენტებს, იყო 30%, თითქმის ყველა მესამეს შეეძლო გადაელახა ბარიერი ისე რომ ჩვენ არ ვიცოდეთ ეს მისი უნარების ხარჯზე იყო თუ შემთხვევითობის ხარჯზე. ეხლა მინიმალური კომპეტენციის ბარიერი განსაზღვრება გაიგივებული ქულით, არა, ანუ არა ნედლი ქულით, ყველგან 21 ქულა არ იქნება ეს ბარიერი, ამიტომ 21-დან მიახლოებული ქულა იქნება, 21-დან არ უბრალოდ 24-დან მიახლოებული ქულა იქნება, იმიტომ რომ უნარების გამოცდაში სპეციფიკურად არა სხვა გამოცდებში, მხოლოდ უნარების გამოცდაში ეს მინიმალური კომპეტენციის ბარიერი გავზარდეთ. სხვა გამოცდებშიც და უნარებშიც ზღვარი იქნება უკვე გაიგივებული ქულით, მაგალითად თავში პირველ ვარიანტში თუ კი ჩაიჭრა ყველაზე ცოტა რაოდენობა აბიტურიენტებსაც დაუშვოთ 5% რაღაც ქულაზე, 15 ქულაზე პირობითად ვამბობ. მერე სხვა ვარიანტებშიც მოიძებნება ის ქულა, რომელმაც დაახლოებით 10 ან ნაკლები პროცენტი ჩაჭრა აბიტურიენტებს. ეს ქულა შეიძლება იყოს კვლავ 15, იმიტომ რომ ვარიანტები როგორც ეს ძალიან ახლოს არის ერთმანეთთან სირთულის მიხედვით, ან შეიძლება იყოს დაუშვათ 14 ზოგიერთ შემთხვევაში, ხო? აი ასეთ დროს უფრო მეტად სამართლიანი იქნება შეფასება აი ამ ქვედა სეგმენტში, იმიტომ რომ აღმოჩნდებიან ზღვარს ზემოთ უკვე ის აბიტურიენტებიც, რომელმაც ძალიან მოინდომეს ცოტა რთული ტესტი შეხვდათ და ამიტომ ვერ გადაлахეს და ვერ გადაлахავდნენ ნედლი ქულის შემთხვევაში ბარიერს. როდესაც გაიგებული ქულით იქნება გადაлахო ბარიერს, ამ შემთხვევაში მათ მიეცემათ შანსი ასე. ანუ რეალურად თავიდან გამოცდის დაწყებამდე კონკრეტული ქულა რომელიც უნდა დააგროვო არ არსებობს. არ არის ცნობილი, არ არის ცნობილი. ნამდვილად. ხო, თუმცა 24 ქულას ვინც მიიღებს, ის აუცილებლად გააგრძელებს კონკურსში მონაწილეობას, მაგრამ იმ აბიტურიენტებს, რომლებსაც შეიძლება შესაძლოა ოდნა რთული ვარიანტი შეხვდეთ, და ვერ დააგროვეს 24 ქულა და მიიღეს 23 ქულა, რიგ შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს 22-ც, მათაც ექნებათ უფლება გააგრძელონ კონკურსში მონაწილეობა. ეხლა რატო აღარ ეხლა რატო აღარ 21 და რატო 24, ხო? აი როგორც თქვით, ძალიან მაღალი იყო ალბათობა რომ შემთხვევით გადაელახათ ბარიერი და 21 ქულა მიიღოთ, მით უმეტეს მაღალი არის ალბათობა რომ 20 ქულა მიიღონ ან 19-ც, ხო? გაიგივების შემთხვევაში შეიძლება 19-ზეც ჩამოვიდეთ ზოგ შემთხვევაში. ამიტომ ვიფიქოთ რომ ძალიან დიდი განუსაზღვრელობა რო არ გქონდეს ამ შემთხვევაში და შეფასება ზუსტი რომ იყოს, 3 ქულით გვინდა მხოლოდ ბარიერის აწევა. ეს გამცირებს მაინც შემთხვევითობის ალბათობას. ეს გამცირებს დაახლოებით 10%-ამდე, 10%-ამდე. 10%-ამდე დაახავს ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით გადალახმო. 30-დან დაყავს 10-ზე 24. არ არის სერიოზული ის არის. ხო, 24. მე ცოტა აქულების ეს რაოდენობა, მაგრამ პროცენტულად. კიდევ ერთი სტრატეგია, რომელიც გვინდა გამოვიყენოთ სიზუსტის გასაზრდელად, აი როგორც მე ამბობ, რომ 6%-ამდე მივიდეს, 5-6% იყოს შეფასების სიზუსტე, არის ზოგიერთ დავალებაზე მეხუთე სავარაუდო პასუხის დამატება. ანუ როგორც თქვით, ყველა დავალება 80-ივე არის სავარაუდო პასუხებიანი. მათემატიკურ ნაწილში 2005 წლიდან გვქონდა 5 პასუხიანი დავალები, უმეტესობა დავალებების სწორედ 5 სავარაუდო პასუხით არის მოცემული. ახლა გვინდა ვერბალურ ნაწილის ზოგიერთ დავალებას, შეიძლება ნახევარს რაოდენობრივად რო ვთქვა, ეს არის ანალოგიის ტიპის დავალები და ლოგიკის დავალები, დავამატოთ მეხუთე სავარაუდო პასუხი. რეალურად ეს ნიშნავს გართულებას, ხო? სწორედ პირდაპირ ვთქვა. არა, არა. ნიშნავს არაფრით აღგეთქვით რატომ არა, იმიტომ რომ სპეციალურად შევარჩიეთ ერთ-ერთი ისეთი ბლოკები, რომელთა პასუხების წაკითხვა ძალიან ცოტა და დამუშავება ძალიან ცოტა დრო სჭირდება, ანალოგიებით თორორ სიტყვას მოიცავს ხოლოდ და ლოგიკის დავალებებში პასუხები ძალიან ლაკონურად არის წარმოდგენილი, მთავარია პირობა შეასრულო და მე უბრალოდ უნდა ამოიცნო სწორი პასუხი პასუხების ვარიანტებში და რატო არ ნიშნავს გართულებას აღგეთქვით
თითო დავალებას მიუხედავად იმისა, 4 სავარაუდო პასუხი აქვს 3, 5 თუ 6 თუ რამდენი შეიძლება, სულ ერთია. აქვს თავისი სირთულის კოეფიციენტი, ნუ რამდენი პროცენტი ასრულებს ამ დავალებას სწორად აბიტურიენტებისა, ხო? აი ამ სირთულის კოეფიციენტების მიხედვით ხდება ტესტის აწყობა, საერთოდ მთლიანი ტესტის აწყობა. ჩვენ ტესტი ისე ვაწყობთ, ნო მთელი ტესტის სირთულე იყოს ისევ საშუალო. ჩვენი მიზანი არავითარ შემთხვევაში არ იქნება რომ გავართულოთ ტესტი. ტესტი იქნება ისევ საშუალო სირთულის, იქ იქნება დავალებები ძალიან ნადვილი, რომელსაც 90%, 80% წარმატებით ასრულებს. იქნება შედარებით რთული დავალებებიც, იმიტომ რომ ძალიან უნარიან აბიტურიენტებმა უნდა გამოიჩინონ თავი და სხვებზე განსხვავებულები იყვნენ. ამიტომ რთული დავალებებიც იქნება, დავალებათა ძირითადი ნაწილი არის საშუალო სირთულის, დაახლოებით ისეთი რომ 40-დან 60%-ამდე. აი ამ საშუალო სირთულის დავალებები ძირთად ნაწილს წარმოადგენს სწორედ ტესტის დავალებების, ამიტომ სირთულე ისევ საშუალო იქნება. ჩვენ ისე შევარჩევთ დავალებებს, ხუთ პასუხიანს, სულ ერთი 4-5-იანს შევარჩევთ თუ 5-იანს, ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არ აქვს, ხო? სირთულისთვის არ არის. ზოგჯერ ღელავენ აბიტურიენტები, დრო ხوار დააკარგებათ მეტი, ჩვენ ჩავატარეთ წინასწარ სასწრელი ტესტირება, ყველა სიახლეს რო რაღაც წამოვიწყებთ ხოლმე, აუცილებლად გამოვცდით წინასწარ და თვითონ პროცესზე დაკვირვებამ გვიჩვენა რომ ნამდვილად არ შეჭდებათ უფრო მეტი დრო, იმიტომ რომ ძალიან ლაკონურია ის დავალებები რომლებსაც გვინდა მეხუთე პასუხის დამატება. მაგალითად, არ უმატებთ კატეგორიულად წინანდების შევსების ნაწილს, იმიტომ რომ ის მართლაც უფრო მეტ დროს მოითხოვს, უნდა ჩასვას თითოეული პასუხი. თუ წარმატება ხო კონკრეტულ შემთხვევაში დრო როგორც თქვი, თუ შემთხვევაში ეს ის ხო ის გამოსდას ეს კონკრეტულად თუ რადგან მეხუთე პასუხი ემატება, ამიტომ უნარების გამოსდას დრო არ დაემატება სავარაუდოდ. მაგრამ ეს მოხდება მხოლოდ ცალსახად უნარების გამოცდის ვერბალურ ნაწილში მხოლოდ. და არც ყველა დავალებაში წინადადებების შევსებას არ ემატება. წაკითხული ტექსტის გააზრებასაც არ ემატება. მხოლოდ ანალოგიების ტიპის დავალებებს და ლოგიკის დავალებებს, სადაც ძალიან ლაკონურის ხარტი ფორმით არ ჩამოყალიბებული. კითხვა არის, ექსტერნები იქნება თუ არა წელს? იქნება აუცილებლად, ოღონდეს ჩვენი ორგანიზაციის ფარგლებში არ ხორციელდება, ასე ვთქვათ, ეს გამოცდების ჩატარება, ეს განათლების სამინისტრო არის პასუხისგებელი. კი ბატონო, განათლების სამინისტრო, რესურს ცენტრები ადგილობრივი და ჩვენთან მოდიან უკვე ატესტატიანი მოსწავლეები. კარგით, ზოგად მდგომარეობაზე რომ ვილაპარაკოთ მაინც, ჩვენ გვახსოვს საშანაც შევიდა გარკვეული ცვლილებები. რაც მონახაზი რო გაუკეთოთ ერთგვარი მშობლებს და აბიტურიენტებს, რა უნდა გააკეთონ, რომ ყველანაირად მომზადებული მივიდნენ გამოცდაზე? ცით ამ სიახლეებთან დაკავშირებით, რასაც 2014 წელს ვთავაზობთ, დიდი ძალისხმევა არ ჭირდებათ ჩემი აზრით. დიდი ძალისხმევა არ ჭირდებათ, რომ ეხა სტრატეგიები შეცვალონ და უშოთ მომზადების გამოცდებისთვის. ერთი არის ეს ხელოვნების გამოცდა, ახალია, ბუნებრივია, ოღონ თუ ხელოვნება ცოდნეობაზე სიტყვაზე ამბობ, აპირებს აბიტურიენტის სწავლის გაგრძელებას, ის ახლოს უნდა იყოს ამ საგანთან, ბუნებრივია და მისთვის ხადია, ბუნებრივია და მისთვის ეს უნდა იყოს ნამდვილად, ასე ვთქვათ, მისაღები. რაც შეეხება უცხოენის გამოცდის სიახლეს, ჩვენ კარგახანია უკვე მესამეთვე, რაც დავარიგეთ მოსამზადებელი მასალები, ყველა სკოლა მოსასყიდლოდ მიიღო, მიუხედავად იმის რომ სახელმძღვანელოშიც არის ეს. ჩვენი სავარჯიშო კრებულები დავარიგეთ, კარგახანია ჩვენს ვებგვერდზეა განთავსებული და მე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული, რომ ამ თვალსაზრისით აბიტურიენტები მშვიდად არიან, იქ არის უმარტივესი ნაწილი. ეს არის პირველი მცდელობა, მოდით ესე ვთქვათ, რომ ხელი შევუწყოთ თუნდაც და мотиваცია გაუჩინოთ თუნდაც სკოლებს, რომ ყურადღება მიაქციონ. ახლა ეხლა ნებისმიერ შემთხვევაში ბავშ ყველა ასწავლის უცხოენას თითქმის რა, უკლებლივ რომ აუცილებელი აქ ნაგავდნენ, არ ამგონია რომ მაგა რაღაცა დამატებით სირთულეები შეეყო. მე ძალიან კარგად მახსოვს ძიმა, პირველად რომ ვატარებდით მასწავლებლების სასერტიფიკატო კაცო გამოცდას უცხოენაში, იქ ოთხივე კომპეტენციას ამოწმებდით ბუნებრივი, იქ მოსმენას გვაქვს და მეტყველებაც. ლაპარაკიც იყო საოცარი, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება პედაგოგების მხრიდან, ბუნებრივი იყო ეს, სრულიად ბუნებრივი, იმიტომ რომ თვითონ ამბობდნენ ეს სიახლეა, ეს რაღაცა მიჩვეულები არა ვართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ძალიან ნერვიულობდნენ, მიუხედავად ამისა გაიარენ პირველმა წელმა და ეხა მათთვის ყველაფერი ძალიან ბუნებრივია. და პასუხი რა თქმა უნდა არ ქონდათ კითხვაზე, როცა ვეკითხებოდი თქვენი შვილი თუ გინდა მიგინდათ მიიყვანოთ უცხოენის მასწავლებელთან, გაწყობთ ისეთი მასწავლებელი რომელიც ვერ მეტყველებს, ან მოსმენის უნარი არ აქვს, ბუნებრივი არავის არ გვინდა. უცხო და უცებ მოხდა რაღაცა, ხავს და აყდა ფასი. ხადია, არც ისეთი, იცით, ამაზეც იყო საუბარი, რომ სპეციალური მოწყობილობები არ აქვს სკოლაში, ფონო კაბინეტი არ აქვს და ასე შემდეგ. იმას რომ გავარჯიშო 10 წუთით გაკვეთილზე, მოსწავლეები მოსმენის ნაწილში ჭირდება
სრულად მარტივი, იაფასიანი მაგნიტოფონი და მეტი არაფერი, მოდით ეს. ტელეფონს შეგიძლია ჩაწერო და ჩაუტუნებრია. ყველაფერს თავი დავაფერე. ეხლა რა შეიძლება მესამე სიახლეს ეს ჩემი აზრით არის ყველაზე მნიშვნელოვანი ხაზი გაუსვიკიდევაც იმას, რომ ჩვენ ეს სიახლე ეხება არა მარტო ზოგადუნარებს, ზოგადუნარებში უბრალოდ იძულებული გავხდით სულცირედით აგვეწია კომპეტენციის მინიმალური ზღვარი, მაგრამ მე პირადად ვფიქრობ, რომ ესეც აბიტურიენტების ინტერესებიდან გამომდინარე იყო. მე უბრალოდ ძალიან მოკლედ მინდა მოგახსენოთ შარშანდელი მაგალითი, რაც წელსაც არ დამვიწყებია, როცა ქალბატონი მოვიდა ჩემთან და ძალიან მშვიდად სულად ჩუბობდა, სხვა შორის შეიძლება გვისმენს კიდევაც, მითხრა რომ ჩემმა შვილმა მესამე ვარიანტი დაწერა. თქვენ ხო გამოაცხადეთ, რომ მესამე ვარიანტი ყველაზე რთული იყო. მე მხარი კი მეთქი. და ჩემმა შვილმა მიიღო 20 ქულაო. ანუ 21 ვერ მიიღო. და თქვენ რომ გაგეიგივებინათ ეს ქულები, ანუ აქ რაზეა საუბარი, ძალიან მარტივად რო ვთქვა, რთული ვარიანტი თუ შეხვდა, შეიძლება შენ მიღებული 20 ქულა იგივური იყოს, ტოლი იყოს მარტივ ვარიანტში 21 ქულის ან 21 ქულის. თქვენ რომ გაგეიგივებინათ ეს ხომ იქნებოდა 21 ან 22 ქულის იგივური, და რატომ არისო ჩაჭრილიო? მე ბუნებრივია მას დაუწე ახსნა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს რადგანაც ბრმად შემოხაზვის ალბათობა არის 25%, ამიტომ ჩვენ ინფორმ ბევრი ვილაპარაკე მოკლედ რო ვთქვათ. რამდენად მისაღები იყო ქალბატონისთვის, არ ვიცი ჩემ პასუხი, მაგრამ იძულებული ვიყავით, ბუნებრივია სოფომ რო ახსენა ჩვენ ნედლკულაზე გადაგვეჭარ, რთული ვარიანტი იქნებოდა მარტივი თუ რა, ყველა. აი ახლა უკვე გვეძლევა შესაძლებლობა იმ აბიტურიენტებსაც მივცეთ შანსი დარჩნენ კონკურსში და მიიღონ კონკურსში მონაწილეობა, რომლებსაც შესაძლოა შედარებით რთული ვარიანტი შეხვდეთ, მაგრამ გამსვლელი ქულა ვერ მიიღეს და ეს ქულა როცა გაიგივდება, იქნება იგივური გამსვლელი ქულის. ეს იქნება ზოგადი უნარების შემთხვევაში 24 ქულა აუცილებლად გამსვლელი, მაგრამ შესაძლოა სადღაც რომელიღაც ვარიანტი 23-ის იყოს და ის შემთხვევაში 22-ის. და რაც შეეხება სხვა გამოცდებს, მაგალითად ქართულ ენასა და ლიტერატურას, იქ ბარიერი არ იცვლება, იმიტომ რომ ღია დავალებები გვაქვს და აქ არ აგვაქვს ესეთი პრობლემა, რომ ბრმად შემოხო. და აქედან გამომდინარე, იქაც იგივე შანსი ეძლევათ აბიტურიენტებს. ანუ თუ იქაც 21 ქულაა გამსვლელი, შეიძლება 20 ქულიანმა აბიტურიენტმაც გააგრძელოს კონკურსში მონაწილეობა. ასე რომ მე მგონია, რომ სამივე სიახლე აბიტურიენტებისთვის ძალიან კარგი უნდა იყოს. კი, ნამდვილად, და მთავარია, რომ რეგისტრაცია სწორად გაიარო. და გაზე მაშინაც ვისაუბრეთ. რა ხდება რამე რეგისტრაციასთან დაკავშირებით? ეხლა მიმდინარეობს აქტიური მზადება, ჩვენ მივიღეთ უკვე დადასტურებული, თითქმის ყველა, ოღონდ ყველა არ მიგვიღია, თითქმის ყველა დადასტურებული ანკეტა კითხვარი უმაღლეს სასწავლებლებისგან. თქვენ იცით, რომ ფაქტიურად მოთხოვნებს აყალიბებს უმაღლეს სასწავლებელი, რომელი იქნება მეოთხე საგანი, რა სპეციფიური მოთხოვნები აქვს, კონტინგენტი რა აქვს მისაღები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც ჩვენ ცნობაში უნდა მოთავსდეს. ორი დღის ვადაში ჩვენ ყველა ანკეტა კითხვას მივიღებთ და უკვე ცნობარი ფაქტიურად მზად გვექნება. ჩვენ ვარაუდობთ, რომ სადღაც 15-დან 20 თებერვლამდე ჩვენ უკვე დავიწყებთ რეგისტრაციას და მანამდე ჩვენი ცნობარი დაახლოებით 10 დღით ადრე აუცილებლად იქნება გამოქვეყნებული. ძალიან დაეხმარება. ამ ეტაპისთვის ყველა კითხვას გაეცა პასუხი, თუ კი რამე აინტერესებდა მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გიზმართოთ. წარმატება თქვენს თვითონ აბიტურიენტსაც, რომ 2014 წლის გამოცდებზე ყველა დამსახურებული ქულით მოხდეს იმ სასწავლებელში, რომელიც სურს იმ სპეციალობაზე. წარმატება უსურვოთ. მე არ გგონია, რომ აი ამ უბას რომელიც ეხლა მოდის ეს ამ ყველაფერმა რამე პრობლემები შეუქმნას, იმიტომ რომ ძალიან ისეთი გონება გახსნილი და რაღაც ხანაერები არიან, ვიცი და წარმატებებს გისურვებთ. იმედია თავიდან შეგაშინეთ, მერე დაგაწყნარი ხარ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შეხვდებით ალბათ, მე ცდილობ ერთმანეთს. აგვეძებთ რეკლამის შემდეგ.